საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში ორენოვანი წიგნის ჰეიდარ ალიევი და საქართველოს პრეზიდენტია გამართა ღონისძიებას ქართველი და აზერბაიჯანელი მწერლები დაესწრნენ გამოცემა საქართველოს მწერალთა კავშირისა და აზერბაიჯანის სახელმწიფო მთარგმნელობითი ცენტრის თანამშრომლობით მომზადდა და ჰეიდარ ალიევის დაბადების 100 წლის თავს მიეძღვნა. წიგში შესული არის ჩვენი ცნობილი ქართველი მეცნიერების, მწერლების, ხელოვანების წერილები ჰეიდარ ალიევის შესახებ, იმ დიდ მეგობრობის შესახებ, რაც ქართულ და აზერბაიჯანულ კულტურას აკავშირებდა, ქართულ და აზერბაიჯანულ პოლიტიკას და რაც ყველაზე მთავარია თვით ქართველ და აზერბაიჯანელ ხალხს. აზერბაიჯანი და საქართველო ყოველთვის იყვნენ დაკავშირებული ერთმანეთთან, განსაკუთრებით კი იმ წლებში, როდესაც ჩვენს ქვეყანას ალიევი, საქართველოს კი ედუარდ შევარდნაძე ხელმძღვანელობდა. სწორედ ამ წლებში გაიდო ახალი ხიდი და დამყარდა მჭიდრო თანამშრომლობა ჩვენს ქვეყნებს შორის. ჰეიდარ ალიევი იყო ის ადამიანი, რომელმაც ძალიან ბევრი რამ გააკეთა საქართველოსთვის.